მოგესალმებით ყველას. ჩვენ ახლა ვართ სად და ვანტას აეროპორტში როგორც ყოველთვის და მივფრინავთ ვენაში. ასე რომ დაელოდეთ ვლოგს და დავასპოილერებ, არა მარტო ვენა იქნება და სხვა კიდე სამ ქვეყანას გაგათვალიერინებ ჩვენთან ერთად, ოღონდ სხვადასხვა ბლოგი იქნება. ასე რომ ვენა გველოდება დროებით შეხვედრამდე ვენაში. როგორც იქნა, მოვიდა ჩვენი თვითმფრინავი, უკვე ბღუის, აი ეგეთ არის და დააგვიანდა ცოტა, მაგრამ არა უშავს. დადგა ახალი წლის ღამე, ჩამოვედით ვენაში. ძალიან ბევრი ხალხია. ეხლა ცოტა ხანში შეიძლება ცოტა იქითკენაც გავიდეთ და რა ვიცი, გილოცავთ ყველას ახალ წელს. გილოცავთ ახალ წელს! სტუმრად წეღან ვიყავით და მივირთვით, უბრალოდ ბევრი ხალხი ცოტა ვერ გადავიდა და ეხლა ჩაის მოიტანენ და მშვიდობისა. მოგახსენებთ, რომ ჩვენ ვართ მაჰმუდის ძმის ოჯახში, ამიტომ ვიდეოს გადაღება ხშირად არ გამოდის, მაგრამ კარგად ვართ. გარეთ როდესაც გავალთ, უკვე დეტალურად გადავიღებთ ვიდეოს და განახებთ ყველაფერს, სად წავალთ, სად ვსეირნობთ. ეხლა უბრალოდ, არიან ხალხი, ვისაც არ უნდა სიტყვაზე ვიდეოში გამოჩენა და ნორმალურია, ვუგებთ და ამიტომ დროებით. გამზადებენ გოგოები სალატს და ძალიან ბევრი ვართ და გავშალეთ. აი აქ. ეხლა კიდე მოვიტანეს წვენი და ეხლა ტოლმა, აი როგორც ხედავ, ეხლა დაამატებენ სალატს კიდე. احمد تعال تعال هالطرف احمد نسعى هون هون في محل محروقه. وهي محروقه بتتاكل بس ما ისე გემრიელად გამოიყურება ყველაფერი. انت تفضلي حتى صبيح. ფილმს და მივირთმევთ. ყველას გემრიელად მივირთვით, ვინც ჭამთ. ყველას დილამშვიდობისა, ზორო და მაჰმუდი. ჩაიარა მაჰმუდმა ახალი წელია და გაიხადა. აი აქ არიან. აი აქ არიან მათ ისა რა ქვია, სახლი მაჰმუდის ძმის. ხო და ჩვენ გამოვედით. მივდივართ ცენტრისკენ, დადგა ეს ნანატრი დღე, იმიტომ რომ წინა ორი დღე ვიყავით ახლობლებთან შეხვედრა გვქონდა და ნათესავებთან მაჰმუდის, ჩემიც ავტომატურად. პირველად გავიცანი, გაცნობის ის იყო, რა ქვია, დღე იყო და ეხლა დაგათვალიერებინებთ ქუჩებს. Мы должны зайти в музей. Claudia. Yeah. Thank you. See you. Bye. მოვედით ბელვერდის სასახლესთან. ეხლა უნდა მივიდეთ ცოტა ახლოს, მაგრამ ძალიან ცივა. ცენტრშიც გვინდა გავლა, ამიტომ ძალიან სწრაფად დავათვალიერებთ. მაჰმუდი. გაყინული მაჰმუდი, სხვათა შორის ფინეთში კი არის -10, აქ -3-ია, მაგრამ დიდად განსხვავება არ არის. გავიყინეთ მაინც. ცოტას მივაახლოვებ. ძალიან ლამაზია. ეხლა მივდივართ ძველი ქალაქისკენ და გზაში თუ რაიმე ლამაზი შენობა, ნაგებობა შეგვხვდება, ყველაფერს. ვიდეოს ვღებთ. კარგია, ბევრი ხალხი რომ არ არის ქუჩები სუფთა, არავის შეწუხება არ გვიწევს, არავინ გაბრაზებული სახით არ გვიყურებს, რომ ვღებთ ვიდეოს. და ყველას რომ მგონია, რომ მას უღებენ. არა და არა. ესეთი ამბებია, მივდივართ ნელ-ნელა მივსეირნობთ ჩვენი დანიშნულების ადგილას. სადაც არ გაიხედები, ყველგან რაღაცა დგას. ბამ ბამ ბამ. მაკდონალდსაც ძველი შენობა აქვს. ველოდებით ჩვენს რეისს. ესეთი კაფე არის. როდესაც შიგნით ადგილები დაკავებული არის, გარეთ გიწევს ლოდინი, იმიტომ რომ როდესაც განთავისუფლდება ადგილი, ანუ ძალიან გადატვირთული რომ არ იყოს, აი შევიდნენ და მალე შევიწევით ჩვენს. მალე ბათუმში ვართ. მահმუნ, there have palms, we're in Batumi. ვიენაში ვართ. მაგრამ პალმები რო დავინახეთ. ბავშვებივით გვიხარია. Chinese cuisine. ძალიან, ანუ სხვადასხვა ინდური, ჩინური, ბევრი ქვეყნის სამზარეულო შეხვდა, მაგრამ ეხლა გამოვედით კაფედან და დანაყრებულები ვართ. ძალიან ლამაზი ადგილია, ცნობილი ჰოთ-დოგის ადგილი. ალბათ ჩვენც დავაგემოვნებთ. ცოტა მოგვიანებით. განათება ახლა ჯერ არ არის. ცენტრში ვართ, მოვედით. განათებები არ არის, მაგრამ საღამოთი რომ გამოვისეირნებთ, ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზი იქნება. და გაგვიმზადებენ ჩვენს ჰოთ-დოგსაც. ხო და ნახოთ, არის იმის, რა ქვია, საქონლის ჰოთ-დოგიც და გავაგემოვნებთ და ესეთი სოსისი არის ყურში, სოუსით, რა ქვია, საქონლის ხორცით არის და დავაგემოვნებთ ახლა. გასტრონომიული ტური ვიენაში დაიწყო. დუბაის შოკოლადი. დუბაის შოკოლადის ის ვნახეთ და შევალთ ეხა და ვნახავთ რა აქვთ. ესეთი არის გაჭრილი და ეხლა დავაგემოვნებთ. გემრიელია. გავაგემოვნეთ, ძალიან გემრიელი იყო. ერთი ფილა სრულიად საკმარისია. ჰოთ-დოგის მერე. ხო და ესე. ეხლა ვსეირნობთ ცენტრალურ იმაზე, რა ქვია, ქუჩაზე, ძველ ქალაქში. მაჰმუდმა ეს რანაირი ძველი არისო. ყველაფერი ახალიაო. მეთქი მართალი ხარ. სხვათა შორის ბევრი ქართველები შეგვხვდა და მე ვესალმები ხოლმე და მაჰმუდმა ეგო შენთვის არისო ისო. იშვიათობაო და აქ ალბათ ბევრნი არიანო და ყველა ისე მიყურებს. აა, გამარჯობა, ანუ ძალიან ისე. მე კიდე ძალიან ისე ბედნიერად ვხვდები. ეხლა ვფიქრობთ საით წავიდეთ, იქით თუ იქით. აქ ბაზარობა ცენტრში. Straße, თუ რა არ ვიცი რა ქვია. ის იმ ქუჩას ქვია, მე მგონი ეგრე. ვერ დავიმახსოვრე. მოვედით ცენტრში ვართ. დაგათვალიერებინებთ ეხლა. მაჰმუდი გამირბის. დაიღალა ვიდეოს გადაღებით. საგანახებთ, ეხლა დაგათვალიერებინებთ. იქითკენ არის ეს განათებები ლამაზი. 말리? 저기잖아 저기 아니 아니 오메가 그 시계 여기. 우리 시계탑 여기 있다는데. ცნობილ ადგილას. ყველგან რაღაცა ახალი არის აქ. ეხლა იქითკენ წავალთ, წითელი ბურთები სადაც არის და ესეც სასახლე. ძალიან მაღალია. წელს გადავტყდი. მაჰმუდიც აქ არის. ესე. დავიღალეთ ცოტა სეირნობით. ეკლესიაშიც ვიყავ შესული, ძალიან ლამაზი იყო, უბრალოდ იქ ეწერა, რომ არ შეიძლება სურათის ან ვიდეოს გადაღება და ჩვენ როგორც მორჩილი ხალხი არ გადავიღეთ ვიდეო შიგნით. სეირნობთ, ვიღებთ ბევრ ვიდეოს და თქვენც გიჩვენებთ. เพราะว่าอันนี้คือของจริงใช่ไหมเราก็ให้ตึกนี้เต็มก่อนถูกไหมลูกให้ตึกนี้เต็มแน่นอนแต่ดูที่พ่อถ่ายมา ძალიან ლამაზია. აქაურობა მოვდივართ, ვიღებთ სურათებს. რჩება ლამაზი. Memory. Memories რა ქვია მეხსიერებით, სამახსოვრად სურათები. ესე. მოდი. ძალიან ლამაზია ვენა მართლა და ჯერ ნახევარიც არ გვინახია, მაგრამ აუცილებლად ვნახავთ. We're here. Yeah, And I was like, it's nice, it's beautiful. Let's move slowly, slowly like this, because we show around. Make some like little, yeah, because we also looking. რა კარგია მაჰმუდს გრძელი ხელი აქვს და კარგად იღებს ვიდეოს და მე მოკლე ხელი მაქვს.. Come this side also. მე მოკლე ხელი მაქვს და ძალიან ახლოდან ვიღებ ვიდეოს. ძალიან მაგარია, ძალიან ბედნიერები ვართ. ძალიან გვიხარია, ვისვენებთ კარგად. ახლობლებიც ვნახეთ. ყველაფერი ძალიან ისეა. Come you also. ყველას ურაცილებს. Allora, ci può stare. A voi. Impazzito da Maestro. ჩვენ უკვე დავიღალეთ. საკმაოდ სეირნობითაც დავიღალეთ. უკვე ბოლო ჯალებით დავდივართ. კიდე ბევრი დრო გვაქვს აქ. მოვალთ, გავისეირნებთ, მაგრამ მერე უკვე ვიდეოს აღარ გადავიღებთ, დავისვენებთ და შევიღებთ. Okay. Thank you. უკვე მობნელდა ღამეა. განათებული კი არის ლამაზად, მაგრამ ბევრი რაღაცა არ ჩანს კარგად. ეხლა სახელები ძალიან დიდი ბოდიშით ვერ მიმახსოვრებ, მაგრამ გვინდა რომ აი იქითკენ წავიდეთ. და ნელ-ნელა, ნელ-ნელა დავიძვრებით იქით მხარეს. ძალიან ბევრი ღირსშესანიშნავი ადგილია და ლამაზი არქიტექტურა არის. ნამდვილად არ ველოდებოდით ამდენ ახალ Na, wenn ich sie verarsche, kommt sie mir jetzt sofort mit Fäusten. Sie kommt zu mir mit Fäusten. ახლა კი წავედით ჩვენს გზაზე. ეგ მოვედით. აი მაგ არის ახლა Christmas მარკეტი. იმედია მოუსწართ და არ დაიკეტება. მართლა ძალიან ლამაზია აქაურობა. იქ ხალხი ციგურებზე სრიალებს. ეხლა გადავალთ მანდ. ესე სრიალებენ ყინულის მოედანია წრეზე აქაც და იქაც, აი იქითკენ. და ესე სრიალებენ. ძალიან მაგარია. ესე სახალხო თორის ბაბუა. აუ ძალიან ლამაზი ადგილია, მაგრამ ეს შუქი ნერვებს მიშლის. Come this side. ეხლა მივდივართ Christmas მარკეტზე. რაც არის დიდი არ არის, ან კიდე იმიტომ რომ შემოვედით რესტორანში, აქვე სახლთან ახლოს, ძალიან გადაღლილები ვართ. Thank you. ხო?. შევკვეთეთ შნიცელი, გვინდა რომ დავაგემოვნოთ და იმედია რომ გემნეებით. ან ეს ჩვენი შნიცელი ძალიან დიდია, ეს ჩემი ხელი და ალბათ ჩემი ორი ხელის ხელა. უნდა მოვაწუროთ ლიმონი და მივირთვოთ გემრიელად, ვინც მირთვე, ყველა გემრიელად მირთვით. ჩემი დღე გარეთ ვიყავით. ჩვენ ძალიან დავიღალეთ და აქ იყო სუფრა გაშლილი. ჩვენ დავიძინეთ, ეხლა გავიღვიძეთ და ჩვენთვის ცალკე გაშალეს სუფრა. პატარა რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაცა მაინც ჩვენთვის. გვეძინება. კიდე, მაგრამ გავიღვიძეთ, იმიტომ რომ ღამე უკვე ძილი გამოვისწოროთ და ნორმალურად გვეძინეს. მოვედით ახალ ადგილას და სეირნობთ ეხლა აქეთკენ ვართ. ესე იგი ეს არის ავტობუსის გაჩერება. ანუ არც დასაჯდომი არის და სადგომი არ არის. ძალიან უცნაურია. აი ეს მეორე გაჩერება. რაღაცნაირი ყველაფერი. ამოვედით, ანუ ავტობუსით მოვედით ამ ქუჩაზე და მივდივართ რომ ვჭამოთ მაჰმუდის საყვარელი საჭმელი, ესეთი არაბული შაურმა და ვნახოთ ეხლა რა იქნება და დავაგემოვნებთ. برا نعطينا ნოთინა. نبان انه وحده تكفي لاثنيناتنا. ესეთი სახელწლო საშვებალო მარკეტი არის ვენაში. ეხლა ნელ-ნელა დავივლით აქაურობას და თქვენც დაგათვალიერებინებთ. დიდი იმედი მაქვს, რომ არ დაიკეტება, იმიტომ რომ ბევრი რამე გადავდეთ აქ მოსასვლელად. Maybe we're going this side also. Maybe we're going this side. Let's go I'm from here. Let's go. But I go a little bit. გადავიღეთ ბევრი ვიდეო, ბევრი სურათი და ესეთი ლამაზი ადგილია. დაიკეტა უკვე ნელ-ნელა ყველაფერი. კარგია რომ მოусწარით. ხო და რა ვიცი. ესე. ცოტა გავიყინეთ ცივა, მაგრამ არა უშავს. ესე იგი მეტროთი ვმგზავრობთ. და მივალთ ახლა ცენტრისკენ. მივდივართ. მეტროდან ამოვედით. ესეთი სილამაზე დაგვხვდა და ეხლა მივდივართ ცნობილ ვენის ბანტთან, აი იქით არის ბანტი თუ ხედავთ. აი იქით. ესე იგი, ვსეირნობთ, მოვედით ცენტრში. და ეხლა ჩვენ ვართ ვენის ბანკთან, რომელსაც ვეძებდით ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. გუშინ წინ ვიყავით აქეთკენ, ამოვედით, მაგრამ ვერ ვნახეთ ეს ვენის ბანკი და მოხდა ისე, რომ ამ ბანკს ვეძებდით, ვერ ვნახეთ და წავედით მარჯვენა მხარეს, სულ სხვა მხარეს და თურმე ყოფილა აქ. ძალიან მარტოა ჩვენ შეგვეძლო ამ ავსულიყავით და მივსულიყავით, მაგრამ ესე ბედი იყო ალბათ ესეთი, რა დღეს უნდა გვენახა. ძალიან ლამაზია, კარგი ემოციებით ვართ, დატვირთული და რა ვიცი, we like it. ხო, მაჰმუდსაც მოსწონს აქ ძალიან, მე ძალიან ბედნიერი ვარ და ჩვენი კარგად ვენაში კარგად ვარ. რა თქმა უნდა, როცა მე ვწერ ვიდეოს, მაშინ მოვლება ყველა მოტოციკლეთს გავლა და გამოვლა. იმედია ჩემი ხმა გესმით. მგრებით. აქ ვსეირნობდით ამას წინებზე. ძალიან ლამაზი ადგილია და მინდოდა რომ კიდე გამოვსულიყავით და ვფიქრობ, რომ კიდე გამოვალთ, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ადგილია, მორთულია. იქითკენ სხვადასხვა ქუჩებიც მორთულია, მარტო ეს არა და ძალიან გრძელი გზა გველოდება. მოვედით ისევ ცენტრში. ის ეკლესია იქითკენ არის, იქ რო ვიყავით. ეხა მივდივართ, აიდა ქვია მე მგონი ამ კაფეს. გარეთაც არის დასაჯდომები და გამოსაჯდომებიც არის, მაგრამ ვფიქრობ, რომ შიგნით გვირჩევნია. მაჰმუდის ძმისშვილმა გვირჩია ეს კაფე და ეხა შევიდეთ და ვნახოთ აქ რა ხდება. აქ რა ხდება და ხდება ესეთი რაღაცა. ვარდისფერ კონცეფციაში არის ყველაფერი გაკეთებული და ძალიან გემრიელი დესერტები აქვთ, როგორც მივხვდი. ბლუბერი ჩიზქეიქი შევკვეთეთ ჩვენ დღეს მაჰმუდმა როგორც ყოველთვის ყავა და ესეთი შოკოლადის ესა და ვინც მიირთმევთ გემრიელად მიირთმეთ, ჩვენც გემრიელად მივირთმევთ. ძალიან დაღლილები ვართ და დავლევთ ახლა ყავას, შევჭამთ ტკბილეულს, ვემკრიფავთ ძალებს და წავალთ სასეირნოდ გავაგრძელებთ ჩვენს გზას. Thank you. ესეთი ლამაზი ადგილია, ახლა უკვე უნდა დავტოვოთ აქაურობა და წავიდეთ სახლისკენ. Let's go. Look there, there is a mirror. Come. Come. You look? Hello. წავედით. წავედით და ახლა დაგანახებთ ლამაზ ადგილს. ეს ლამაზი ადგილი არის ეს. ნახეთ როგორი გემრიელია აბრა ვნახეთ ტორტების და ვფიქრობ, რომ ეხლა აქ შევალთ ჩვენ. რომ ძალიან ლამაზია ყველაფერი და ძალიან გემრიელად გამოიყურება. სახელსაც დაგანახებთ. რა ქვია? აი ესეთი, ეს არის ვენაშია. ყველას დილა მშვიდობის, მოგესალმებით. ეხლა დილით გავიღვიძეთ, ავდექით, წამოვედით. ჩვენ ისე დილით აღარ ვისაუზმეთ სახლში, მაჰმუდიც აქ არის, კარგად არის, შევკვეთეთ საჭმელი. და უნდა მივირთვეთ ეხლა და მერე წავიდეთ ციგურებზე სასიალოდ, ოღონდ რამდენად ვიცრელებთ ციგურებზე არ ვიცი. დაკეტილი იქნება, არ იქნება დაკეტილი, იმიტომ რომ ცოტა წვიმის და ვნახოთ. ასე რომ იყავით ჩვენთან ერთად. ესე იგი მოვედით ესეთ ადგილას, ოპერასთან ვართ და ესეც ჩვენი გემრიელი ეს რა ქვია? ჩვენი გემრიელი, რა ქვია, დამავიწყდა ნამცხვარი. აი აქვე არის ოპერასთან. გამოვედით წვიმს, მაგრამ მაინც ვისეირნებთ. ეს გემრიელობა არის. მართლა რავი, მოგვეწონა, მაჰმუდსაც მოეწონა. მაჰმუდი, do you like this? მოვედით, ესე ცენტრში ვართ. სეირნობთ ჩვენ ცენტრში, წვიმა არის, როგორც მოგახსენეთ უკვე. რა ვიცი, გემრიელად მივირთვით, გემრიელად დავიეთ. ახლა ცოტა მოთენთილები ვართ. ველოდებით მაჰმუდის ძმისშვილს და როდესაც მოვა, მერე გადავწყვიტავთ სად წავიდეთ. მაჰმუდი, show around. Give me. ესე. Come, მაჰმუდი. Come andersson. We are in Vienna. So much sense. Yeah. მაჰმუდი. You want to sleep? მაჰმუდს ეძინება. აუ რა კარგია, ძალიან კარგად ვისვენებთ. So much good we rest, huh? Nice? Good, ესეთი წაბლი ავიღეთ, შემწვარი. ღუმელში, აი ექვე იყო იმ street food-ის ნაირად არის გაკეთებული. ცენტრში ვართ და სეირნობთ ცხელი წაბლს დავაგემოვნებთ ახლა გემრიელად. ჩვენ აქო ვიყავითო. მეთქი ხო ვიყავით, უიო დამავიწყდა. აქათა ვართ ახლა. ცხელი წაბლი კარგი იყო. იმედია ძალიან სწრაფად არ ვიღებ ვიდეოს და რამე მაინც გამოჩნდება. ცხელი წაბლი კარგი იყო, ცოტა გაგვათბო და ჩაგვათბო და სეირნობთ, ფეხები გვტკივა უკვე, სახლში გვინდა. სახლში გვინდა. მაღაზიაში შემოვედით. ძალიან ბევრი არჩევანია იმის, რა ქვია, შოკოლადის და ეს ბამბონერკებია, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ეს ავიღოთ, წონით ავიღოთ კამფეტები და დავაგემოვნოთ ყველაფერი. ცოტა. ჩვენ ამოვედით აი და ქვია მე მგონი კაფეს, თუ არ ვცდები. ცენტრში ვართ, გუშინაც აქ ვიყავით. فاضية ها ما في حدا. მე ავიღე ვაშლის შტრუდელი ვანილის соუსით. أكيد طبعا. მაჰმუდმა აიღო ეს რა ქვია ყავა და რაღაც შოკოლადის ნამცხვარი. და ჩვენმა გოგონამ აიღო ის რა ქვია გუშინ هلا რაღაცა მე ბლუბერის نطلع نشوفها. საკმაოდ ლამაზი ადგილია. გემრიელად მივირთვით ვინც წამს და ჩვენც გადაიხვით. იმედია ვიზოლო ვართ. ტკბილეულობებს შეიწამს და დღეს ამ წვიმად ვერ წავედით კლუბზე საშიალოდ, იმიტომ რომ წვიმა იყო დაკეტილი, მაგრამ ჩვენს გზებში ალბათ წავალთ. დღეს მივდივართ მაჰმუდის მეორე ძმასთან, დავრჩებით მათ, ბევრი ბავშვები არიან, რაც გაიქნათ და იყავით ჩვენთან ერთად, თქვენც დაგათვალიერებდეთ. დილამშვიდობის ყველას. რაღაც სხვა ქალაქში ვართ, სახელი არ ვიცი და მაჰმუდის ძმამ მოგვიყვანა, ვაით მაჰმუდ, მოგვიყვანა ესეთ ციხესიმაგრეში. აი ესეთია, ძალიან ლამაზი. ახლა შემოვაბრუნებ კამერას და დაგათვალიერებინებთ. ყველა ჩვენიანი აქ არის, ერთი 15 კაცი ვართ. ფეხბურთის კომანდა და ნო პლუს კიდე ის რა ქვია, ბალეშიკები. ამიტომ ესე. ეხლა არის ბურუსი. აი ესეთი ციხესიმაგრეა. მე მგონი ჯობს რომ ცოტა ახლოდან გადავიღო. მოყინულია გზა აქ ყველგან და მაჰმუდის ძმისშვილმა ამოგვიყვანა ამ ულამაზეს ხედზე. კარგი დრო გავატარეთ, მაგრამ ცივდა და მალევე წავედით სახლში და ეს ვლოგი იქნება ჩვენი დამშვიდობების. დამთავრდა ჩვენი მოგზაურობა ვენაში, ძალიან კარგი დრო გავატარეთ, კმაყოფილები ვართ მეც და მაჰმუდიც, ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ვიყავით და ჩავედით და ვინახულეთ ჩვენი ნათესავები, ასე რომ ნახვამდის.